და საინტერესო სტუმართან ერთადაც დაგიბრუნდით ნაბი ხანუკაშვილი, მას იცნობთ აქ ახალი ქართული ხმიდან, ახალი ხმიდან, ვოისიდან, მან ქონდა ჩვენ მან გავიცანით ერთმანეთი და მოვიდა რაღაც სიახლე მოგვიტანე დღეს. მადლობა, ხელცარიელი ნამდვილად არ მოსულხარ, მოგვიტანე ძალიან საინტერესო კლიპი და ამ პროექტზე მოდი ვისაუბროთ. დიახ, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მოგესალმები თქვენ. სალამი კიდე. ეს კლიპი გადავიღეთ დაახლოებით ერთი თვის წინ. ახალ, აი ძალიან რომანტიკული კლიპია და აი რას ნიშნავს რომანტიკული? რომანტიკული ძალიან სასიყვარულო კლიპია. ძალიან ცდილობდით, რომ აი ისე გაგვეკეთებინა, რომ აი ყველას მოწონებოდა. და ვფიქრობ, რომ ეხლა დღეს აი გავუშვებთ ტელევიზიით, ძალიან ბევრს მოეწონება. თვითონ სიმღერა არის გაკეთებული R&B სტილში. საქართველოსში ეს R&B სტილი, ნუ ძალიან დიდად განვითარებული არის. დიდად განვითარებული არ არის და მე ვცდილობ, რომ შევიტანო წვლილი ამაში, რომ უფრო მეტად განვავითარო, იმიტომ რომ ქართულ რეალობაში აღშენება. იმიტომ რომ R&B ძალიან მოს. კლიპის რეჟისორი არის მასტერი, ჩემი მეგობარი. ასევე სიმღერის ავტორი არის იგი და ტექსტის არანჟირების ანუ შენი პროდიუსერია. პროდიუსერია, შენი მეგობარი პროდიუსერია. ახლა არის პროდიუსერებას მიწევს ის. მოსკოვში აქვს. მოსკოვში და მოიკითხავ მას. როდის მოასწარით? ანუ აქ იყო ჩამოსული და. აქ იყო მოსკოვიდან ჩამოსული. თურქიდან Skype-ით. მართლა ისე მოხდა, რომ მოსკოვიდან მეხმარებოდა სიმღერა მოსკოვიდან დამიწერა, ჩამ რა ქვია, გამომიგზავნა, მე აქ წავედი სტუდიაში ჩავწერე და ესე შეგზავნით ერთმანეთს. 21 საუკუნეში უცხოვრობთ გასაკვირი ნამდვილად არაფერია. სიმღერის გაკეთება ონლაინ ხედავთ იმისა, რომ სადაც არ უნდა იყოს ადამიანი. რა თქმა უნდა. ვიწრო წრეში ვინც მოისმინა და ვინც ნახა ეს კლიპი, რეაქცია როგორი იყო შენს ახლობლოში? სანამ ფართოს პარეზე გამოვა კლიპი. კლიენტ ჩემს ოჯახს ძალიან მოეწონა და თავიდან რა ვიცი, არ ეგონათ, რომ აი ამას ესე მოვაბავდი თავს, იმიტომ რომ ძართულია საერთოდ კლიპის გადაღება. თან მითუმეტეს ეს კლიპი გადავიღეთ ერთ დღეში. წარმოიდგინეთ, დავიწყეთ 12 საათიდან გადაღება და უკვე 6 საათისთვის ძალიანად იყო მორჩენილი კადრების გადაღება. ასეთი კარგი, ასეთი ხარისხიანი და ასეთ ხანმოკლე დროში იშვიათად ხდება და კარგია, რომ ყველაფერი კარგადაა. ეს გადავიღეთ კიკეთში. ჩემი მეგობრის სახლში. ანუ ძალიან ისე. ძალიან ისეთი თბილი გარემო გამოვიდა, შინაურულად. გადაიხეთ ყველაფერი. ძალიან თბილი გარემო, აი იგრძნობა იქ, რომ აი ნამდვილი, აი როგორც ოჯახები რო არის, აი ძალიან ისეთი მკვიდრო გარემო. მკვიდრო სახლია ძალიან. მკვიდრო სახლია. პრეზენტაცია რამდენად იქნება კლიპის პომპეზური? რა გეგმები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით, ანუ თვითონ ანუ პრემიერა დღეს იქნება აქ სატელევიზიო, მაგრამ იმედი ისეთში წვეულებას ხო არ აწყობთ ამ პარტიას? წვეულებას არ აწყობთ. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ კიდე უფრო აი რა ქვია, Facebook-ზე ძალიან ბევრი ადამიანი წერს ისედაც, რომ აი მოგწონს შენი ხმა, ძალიან ბევრი ადამიანს უკვე აი ძალიან ისე მოხდა, შეიცვალა სიტუაცია, ადრე არ იყო ესე. და ეხლა უფრო ბევრმა ადამიანმა გამიცნო და ვცდილობ, რომ უფრო მეტი სიახლე შევიტანო და გადავიღო კიდევ ახალი კლიპი. ამის შემდეგ კიდევ ვაპირებ ახალი პროექტების დაწყებას. იმის შემდეგ. იმის შემდეგ. მე მიგახსენე უფრო მეტი დეტალები მოგვაწოდო შენ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. უბრალოდ ორი სიტყვით, თვითონ კლიპს რა ქვია? თვითონ კლიპს ქვია ისევ ჩემთან. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო კლიპში ვინც იღებს მონაწილეობას, ულამაზეს მარიამ ნინოას და კლიპის ოპერატორს გიორგი მხეიძეს და ჩემს მეგობარს რატი დოლიძეს, რომელიც ძალიან დამეხმარა. გეგმები არის ის, რომ მომავალში კიდევ ვაპირებ დაახლოებით საფხულისთვის, აი საფხულისკენ ვაპირებ კიდე ახალი კლიპის გადაღებას. უბრალოდ სიმღერა იქნება ალბათ სოციალურ თემებზე. ანუ სიმღერა რეალურად არსებობს თუ უნდა დაიწერო? სიმღერა არ არსებობს, მაგრამ დაახლოებით ვიცით უკვე რა სტილში უნდა გაკეთდეს, ისე ვიქნება. ანუ ჯერ კლიპი არის მოფიქრებული და ჟანრი და შემდეგ უკვე ის კლიპი არის მოფიქრებული, იმიტომ რომ ანუ უკვე ვიცით როგორ იყო, პირიქით ხდება, მაგრამ ანუ საერთოდ ვიცით უკვე როგორც უნდა გაკეთდეს და ფიქრობთ ამ კლიპის გადაღებას. ასევე მომავალში კიდე უფრო ახალი სიმღერების ჩაწერას კონკურსი შეიძლება მე დუეტები. კონკურსი არ არის უახლოეს გეგმებში. კონკურსი არ არის უახლოეს გეგმებში, ანუ არ ვაპირებ არსად კონკურსში მონაწილეობის მიღებას, იმიტომ რომ საერთოდ ახალ ხმამ ძალიან ბევრი რამე შემატა.
აი როგორ იგივე ის რომ როგორი მასტერი რო გამომიჩდა ძალიან პირველად გავედი საერთოდ სცენაზე პირველად აღმოჩდი სცენაზე და აი ძალიან დაბნეული ვიყავ ისეთი დაბნეული იყავი ხო სკოლის მასწავლე იყავი 17 წლის ვიყავი მაშინ და ისეთი დაბნეული აღმოჩდი რომ აი რო გავდიოდი აი მიკროფონს რო დავიჭერდი აი ესეთი ვიყავ ხელები კაკალებდა რა და რა გამოცდილებას აძლევს ასეთ აღმოჩენას? გამოცდილებას აძლევს ის, რომ უფრო თავდაჯერებული ხდები, არაფრის ანუ აღარ გეშინია უკვე სცენაზე, შენს ძალებში ხარ დარწმუნებული, რომ ანუ როდესაც გახვალ და თავისუფლად იმღერებ ჩვეულებრივად და აი არ გეშინია, რომ რამე სიტყვაზე არ ჩავარდე, ჩავარდნა რა ქონდა. შეფასების გეშინია კონკურსზე, მაგრამ აი კონკურსის შემდეგ უკვე როდესაც კონკურსი რჩება ადამიანი, უკვე თუ უკვე დარწმუნებულია თავის ძალებში, უკვე არაფრის აღარ უნდა ეშინოს და შემიაზრეთ. და თან კიდევ როდესაც უკვე შენ ჩემ სიმღერას ანუ როდესაც ადამიანი უკვე თავის სიმღერას ქმნის და უკვე კლიპს იღებს უკვე მე აღარ ვთვლი რომ მე უკვე პროექტში მიიღოს მონაწილეობა იმიტომ რომ პროექტში იმიტომ იღებენ მონაწილეობას რომ მე პირველი ბიძგი მოქცეს ხო პირველი ბიძგი მისცეს და თან კიდევ მე ახალი სიმღერა ჩაწეროს ან რაღაცა ახალი პროექტი შექმნა ახლა გაგიცნობს მოკლედ ახლა გაგიცნო ახლა უკვე საჭირო რომ შენ გაამართლო ეს ნდობა რომელიც ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ ფაბი და დრო გაოცოცხლოთ კლიპი იმედის პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა. მადლობა შენ. შენ არ ხარ ის გოგო რომელიც ბოლოს მე ვნახე. გული მათკინენეთ არ მენახე და ვინახე რომ გაქრა სიტყვები ფრაზები. მე გეფიცები სულ არ ბრასტები მაგრამ მე რომ შემეცლოს და შე რომ გინდოდეს და ბრუნება რა იქნებოდა ნეტად ვიქნებოდი თალბო ჩვენისევ ერთად ყველა სიზმარი არ ხდება რაც იწყება ყველაფერი მთავრდება რაც იწყება ყველაფერი მთავრდება გაქრა სიტყვები რომელიც გაჩუქე რომელიც დაგიწერე სად გაქრა სიზრები რომლებშიც შეგნიშნე პირველად დაგინახე სად გაქრა სიტყვები ფრაზები რომლითაც გამათბე მომეხვიე სად გაქრა სახელი რომელიც სიყვარული დაგიძახე ო როგორ მჭირდები ო როგორ მინდა რომ მე ისე დაგიბრუნდა ვერაფერს გვირდები აღარჩი სიტყვები მინდა რომ მოგეფერო სად გაქრა სიზმრები რომლებშიც შეგნიშნე პირველად დაგინახე და მიძახე
Браво. Аби ხანუკაშვილი და პრემიერა იმედის ილის ეთერში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები და დაგეფიდობებით ჩვენ. ნატა ტაბიძე